ესე ვიჭო სწავლა. მოდი კიდე მოგვცე, ოღონდ მარილი მოვაყარე. მაგას რა ჭირდია, რო? ჭამონ. მე საბა ვერ წაიღებ. ეს საჭირო იყო ვარჩეთში მაცა ისევ ლაბა და ხიცი. რა? ხო და ისა ყველიც მოვიტანე. ორი სულ მგონი. მინდიება დააწირო. ჩაგდო მაქსიმად. ერთი კვირის ყველი, ერთი კვირის კი არა და ერთი კვირას ვიტყვი. აი. მაგრამ ერთი კვირაში ჭამავ. ისე რომ ძირების მასალი, მაზლანებსა იმას. ყველანაირად კარგია. აჰა. ევას ნეტა ვჭამ. ვილაპარაკე და 7-ზე გავედი. ეს მინდა ჯერ მინდოდა ეს ცუდ თავი მინდა მერე გამოშლება, რომ მსუბუქად წავიღებ მეთქი, მაგრამ გამახსენდა აი გახდება. ესე შეინახება. ნიჭიები არ ქონდათ. ხო და ამიტომ აღარ გამოვაცალე. ხო და აი ესე ცოტა პომიდორი, მაგრამ ვეღარ წამოვიყენე მინდოდა. კიდე. აი ორი ცალი ზუსტად მასეთი, აი ჩავდოთ ეხლა რომ მაგისგან იყიდე ხო? აბა მაგათგან. ყველი ერთი კვირის ყველი გვექნება. ეხლა ესე იგი ეხლა მე წავიკითხავ ხო ვაგზის იქში. ანდრიას აქვს საყიდელი ერთი პლავკა, მონიკეს აქვს საყიდელი ერთი კროქსი და ცუდი აქვს საყიდელი. ანდრიას კეპკა არ აქვს და ჩვენი იყო კეპკა კარგად აიჭა და დაწნული ხურჯინზე იყო. აბა ესეც რა ვიცი რა არ აქვს და მაინც ის რა არის? არ შევიბრალე ჩემი ვირი და ვიყიდე. როგორ უნდა დაძრავს მეთქი, მაგრამ ო ეს აბა ხილის გარეშე. ქლიბარი. ნახე, ნახე. ეს კალი ბუხარია თუ ღორ უფრო ღორქლია. ღორქლია. მკემრიელი არის ლარნახევრად მოცა. ლარნახევრად და გზაშიც მშვენიერია. თქვენ ხილს კარგად აჭამთ ხოლმე და და ის კიტრია? თორე ვიცოდი რომ ჩემ ის გაუჭირდებოდა, მაგრამ რა ვქნათ, ეს სხვანაირად არ არის ცხოვრება. ჩვენი ვინი ვირი ვინაა? ჩემი მე ჩემი სულიერების ვირი ჩემი ფიზიკური ხორციელი არსებაა. ხო და აი ეს ესეც ლარად, იცი. აი ამაშიც კი არ არის მზარი გახსენეთ და მქონდათ ბევრი, რა ვიცი, მწირად უნდა ჩავტო. მე ჭამია დღესაც სალატა და ეგ. ხო. ბავშვებო ჩაცმულები ხართ? ეხლა ანდრია? რა იყო ესეთი მძიმე მეთქი რა. აბა მეტიც არაფერი არ მინდა. ჯამში გამოდის. მაგრამ ხო. მძიმე იყო. ეს 4 კილოა. ის ეს აღარ მახსოვს. ეს ორი 6 სიმინდი, 6 7 და სიმინდი კი 9 და ყველიც ნუ 15 ნაკლებ არ იქ. არა. აი ნახეთ, სახლში გიჩხუბეთ. მე დაიწამ. ჯერ უნდა დავიბანო. ჩქარა მინდოდა წამოსვლა და საყიდლების მოშორება, იმიტომ რომ ისა მე უამრავი საქმე მაქვს. და მე შინოდა აქ როგორ დავაყენებდი, მაგრამ იმდენი ადგილია, მადლობა ღმერთს, ძალიან გადასარევად დავაყენე. ხო და კარგად ვიჩხუბეთ. წამოვედი ქალებს ყველაფერი შეგვიძლია. და თუ ვინმე არ გვეხმარება და გვამძიმებს. აღარ დავასრულებ. ეხლა რა ცოტა ტანსაცმელს უნდა ვალაგებდე და ერთ ამბავში ვიყო. დრო გადის და მე საშინლად ვარ, უბრალოდ ვგდივარ. ჩემთვისაც ვიყიდე რაღაცები ბავშვებს რო ვუყიდე იმისი ამოლაგების ერთი ადგილიც კი არ მაქვს, არა თუ გასინჯვის, გაუსინჯავად ვიყიდე, რომ ჩქარა მოვსულიყავი და გამეგრძელებინა ჩალაგება. რაც ხდება, ყველაფერი კარგისთვის ხდება ჯამში და რაც არ ხდება ეგეც. თუმცა რთულია ხოლმე. თეას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო დონაციისთვის. ძალიან გამახარე ძვირფასო. ეს კაბა, რომელიც ხელში მეჭირა ქვედა ბოლო. 34 ლარი დიოდა. ვფიქრობდი მეყიდა თუ არა, არ მემეტებოდა ჩემი თავისთვის. და ორი მაისური, რომელიც ძალიან მჭირდებოდა. არა, ორი მაისურზე არ მიფიქრია, იმიტომ რომ მჭირდებოდა და იაფი ღირდა, ეხა მოვიტან, მაგრამ კაბაზე ვფიქრობდი. ეხლა აღარ მენანება შენს გამო, მადლობა. დიდი მადლობა. ღმერთმა 1000 მაგარ დაგიბრუნოს. დიდი მადლობა. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა თამარს დონაციისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო, უღრმესი მადლობა. დღეს ვნახე ამ TBC-ის SMS-ები რომ მოდის, მაგას რა ვიცი, ვერ ვნახულობ, გვიან ვნახულობ ხოლმე. მიჩვეული ვარ, რომ საქართველოსას უყურებ ხოლმე და გუშინ ჩავრიცხია 5 საათსა და 28 წუთზე. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო, მილიონად დაგიბრუნდეს, მილიონად და აი მაშინ დაგიბრუნდეს, როცა ყველაზე მეტად გჭირდება. თეა, თამარ, უღრმესი მადლობა ძვირფასებო, ანუ იმედენად საშინელი დღე მქონდა, იმედენად, მარტო მე კი არა, ყველა სახლში ისე საზიზღრად არის, რომ მეტი არ შეიძლება და იცის ხოლმე წასვლის წინ ისედაც, მაგრამ ანუ აი ძალიან ბევრი რამე დაემატა ერთმანეთს და ეს ის სინათლის სხივი იყო, რამაც ძალიან გამახარა. მადლობა გოგოებო, დიდი მადლობა. ძალიან გამახარეთ. აი ქვედა ბოლო მინდოდა რამე. ვფიქრობდი, რომ მარიამ ჩხაპერიამ რომ მაჩუქა ის დიდი მაქვს მძვრება და კერავთან მივიტანო, მაგრამ ვერ მივედი მკერავამდე. 34 ლარიანი იყო, 24 ლარად ეს არ მემეტებოდა ჩემი თავისთვის ხალხო. ზოგჯერ რა სულელები ვარ. და აი ეს. ესეთი ზედა მინდოდა ძალიან. და კიდე აი ეს, ესეთი არასდროს მქონია და ეს ვიყიდე თან. ულიფოთ მინდა ვატრაშუნო. ეს 15 ლარი ღირებულა. და ესეც 15, ესე მიავიღე და იმედია სწორად ავიღე, იმიტომ რომ რავი, ესე ძალიან მიპატარავა. აბა ჩავიცვათ და ვნახოთ. ო, ეს დიდია ხალხო, ეს დიდია. აუ, ნეტა ესე ამეღო, აი აშკარად დიდია, რაღაც გამოვცვლი ეხლა. და ეს ხალხო შორტი ყოფილა. შორტი ყოფილა, რა მაგარია. ეხლა შემჭე, ხო არ გამისინჯავს. ნახეთ. სახლში ვნახე. საოცრება. ისე ლამაზია რა კაბას გავს. მე მას ვაჩვენ. დავიდე რა სინჯია ისე გავიკიდე და იმიტომ. ეს ამაზაჭრელი აბა ეხა ეს მეორე, ეს როგორ მიხდება რა? აი ესე. ეს ბევრ რამეზე გამომადგება. ეს კარგად მაქვს ესი. ის ცესი უნდა ამეღო. ესი უნდა ამეღო. აი, ამ შალვისთვის ვიყიდე ეს ზედა. იმიტომ რომ არა მაქვს არაფერი, ხა გაჩვენებთ ამაზე როგორ მაქვს. აი ეს ამისთვის ვიყიდე. ჩემთვის ყველაზე კომფორტული აი ესეთი მაისურებია, აი. ესეთი. ო, ლამაზია, მე მომწონს. მშვენიერია. ოღონდ ის დიდი მაქვს. დღეს არ ვიცი მოვახერხებ თუ ვერა გაცვლას. იმდენი რამე გასაკეთებელი. ესი უნდა ამეღო, არა და ესი მეჭირა. თავიდან რასაც აირჩევთ, არ ის არ არ გადაირჩიოთ. იმიტომ რომ აი ესე მოგივათ. ხელს გადავწყვიტე რომ წავიღო მარტო ისეთი რაღაცები, რაც აუცილებლად მინდა, მჭირდება. და დანარჩენები დავტოვო და იმედი მაქვს, რომ სულ საზაფხულოც არ წავიღებ, რადგან აქ ძალიან ცხელა და იქ სული არა მომხდება სიცივეში. ამ პარკში მინდა რომ ჩემთვის ჩავალაგო და ევასთვის ახალი რო ვიყიდე დონატელიანი, ხო იცით იმას ჩავალაგებ. აი რამდენად შეიძლება უსაზიზღრესად იყო, იმდენად უსაზიზღრესად ვარ. ძალიან დიდი თანამდგომის და სიყვარულის დამსახურებით. მაგრამ არა უშავს. მაინც ყველაფერს გავაკეთებ, რაც გასაკეთებელი. ადრე ეს ისე მაცლიდა ყველანაირ ძალას. უფლებას ვაძლევდი ცუდად ყოფნას, რომ ჩემი ყველა გეგმა ჩაეშალა. ეხლა არაფერს არ მივცემ უფლებას, რომ ჩამაშალოს რაიმე. არაფერს. ეს თეთრი, აი ესენი სქელებია ხალხო. ეს არ არის ეხლა ამ სეზონის, ეს არის უფრო გაზაფხულის შემოდგომა, მაგრამ იქ თუ სიცივე იყო გამომადგება. ესენი ყველა ვარიანტში გამომადგება. ძალიან კარგებია ესენი. ვანიჩკა, იქ ისევ იქ. მე რა ჰისტერია, მე უყურეთ რა. ჩხუბი გქონდა ჩაკეტილი ვიყავით ამ ოთახში, მე აი ესე შემოვიდა წეღან ესე. აი ესე. კარიდან რომ ვერ შემოვიდა და ისეთი დასტრესილია, რომ იქიდან შემოდის. მოდი ჩემო პატარა, მოდი დედა. მოდი დედა. მოდი დედა, კარგი ხარ. გარეთ დარჩი? ეს დარჩა გარეთ? ეს დარჩა გარეთ. კიდე აი იმიდან შემომივიდა. ესეთი ძვირფასი. ეს. ეს წავიღოთ. მოდი ეს მოვხსნათ ამას. ეს კარგია და მინდა. თან რო არც კი, ანუ ეჭვიც კი არ მქონია, რომ შორდი იყო. არა და მშვენიერი იყო. მაგრამ კაი ცხელი კია მაგის გამო. ანუ უფრო გრილი იქნებოდა ეგ რო არ ქონდეს, აქ ორმაგია ფაქტიურად რაგთან. და ასევე ეს რომ ეს კი არ, აი ეს მინდა. ამიტომ ესენი დავაჭრე ძებნებები. ეს ძალიან პრაქტიკულია. ამას არ შევინახავ, შეიძლება ეხავე ჩავიცვა. ესეთი უნდა მეყიდა. ორი. ეს ზედმეტები მოვაჭრათ, არ უნდა არაფერი. მაგრამ ის გასაცვლელია აშკარად, მინა ძალიან დიდია. არ მიყვარს ეგრე მოფომფლორებულად რომ მაქვს. და ამოჯაჯულად. თან არ ვიცი ღამე მომავალ წლამდე გაძლევს თუ არა, მაგრამ უშესაზიზღრე ვგრძნობ თვალს, აი პანიკა რო გიტევს და რო გინდა რომ იკიბლო რაღაც მომენტში აი ეგრე. ჩემი წამალი საყიდელი მაქვს. დღეს არ დამირეკე და აუცილებლად უნდა ვიყიდო, ეხლა იქ არ ვიცი იქნება თუ არა ADHD-ს. მე ძალიან მეხმარება. აი ძალიან, აი არ ვიცი რა მეშველებოდა ეგ რო არა. ხო, გზაში წარმოდგენა არა მაქვს რა უნდა ჩავიცვალ. აი მართლა არა მაქვს წარმოდგენა. ეს ან ეს ან მეორე მინდა რომ წავიღო. რავი, ეს იყოს თუ მეორე, მოდი მეორე იყოს უფრო კვასკვასა და ზღვას ის უფრო მოუხდება. ეს და ასევე აი ეს სავარჯიშო ტოპიკი. აი აქ რაც ჩამეტევა მაგეებს ჩავილაგებ და ვსიო. ნასკი ან ტრუსი ან ყველაფრი ან. ასე. აი. აქ ექნები, ამ შარვალს არ წავიღებ, გავრეცხე, მაგრამ ეს არ მინდა, არ მიყვარს ეს შარვალი და არ მინდა, რომელიც მიყვარს იმას წავიღებ. შარვალს ვფიქრობ, რომ ერთი ანუ იმას გავიკეთებ, რომ ვყვირი ვარ რა, მაგის თავიც არა მაქვს, რომ ვიყვირო და რომ უკავე ბევრი იყო. მაგრამ ყვირილი კი არ იყო, ბევრი ემოცია იყო, ბევრი ყვირილიც იყო, მაგრამ ბევრი არა. ხო, ეს დავკეცოთ. ეს არ მინდა. ესეც არ მინდა. არ ვგრძნობ თავს ამაში კომფორტულად. ტუსიკი. ეს გარეცხილი ხო, ეს დანარჩენებთან ერთად რო გამირეცხა. გრძელ მკლავიანს, მოდი ერთ სამას წავიღებ, სხვათა შორის აი ჭრელები ხო არ მიყვარს, ჭრელი კი არა და ზოლიანები და ეს მიყვარს. ეს მიყვარს. არ ვიცი რატო და ერთს კიდე შავს წავიღებ. ანუ ის სიმშვიდე მინდა, რომ ეს ყველაფერი ჩალაგებული მაქვს, ხო ხვდებით? ალბათ გზაში აი ამას ჩავიცმევ. ესე ვფიქრობ. იმიტომ რომ მინდა რაღაცა ესე დიდი, მასიური და ეს თან დილას თუ წავალ ციცივე იქნება და შესაბამისად ამაშიც მე არ ვარ. მერე კიდე გადავარჩევ იმ ტანსაც მერე რაშიც მე არ ვარ და დავემშვიდობები. მიჭირს ძალიან ეგ, მაგრამ რავი. ხო, აი ესენი თითქოს მეჩვენება რომ პატარა მაქვს. ესენი. ეს რაზე შეიძლება რომ ჩავიცვე იმაზე? მე მგონი არ მინდა წელს ამის წაღება. არ ვიცი, აქ იყოს და მერე მოვიფიქრებ. აქ უკვე ევიტუნებისაა უმეტესად ყველაფერი. თუ ცივი ამინდები იქნება, ეს გამომადგება, აი ეს. ეს. კი. გარეცხილია სუფთა. ასე. შორტი. ანუ ძალიან ცხელია ეს შორტები. ეს შორტები, მაგრამ იყოს. ეს. ეს. შავს მერე ჩავდებ, შეიძლება ხვალ ვაფშე შავი ჩავიცვა, არ ვიცი ჯერ. და შარვალი, რომელიც მინდა რომ წავიღო. არის, აი ეს. ეს შარვალი მიყვარს ძალიან. გარეცხილია და დაჭმუჭნილია. ეს არის მანგო შარვალი და აი ძალიან მიყვარს ეს შარვალი. აი ესე. აი ეს კიდე. ეს. თორნიკე. ნეტა ვაფშე ყველაფრის ჩაცმა მოვასწრო. იქ ღმერთო მშვიდობით ჩაგვიყვანე.